ვინც ახლა შემოგვერთით, იცოდეთ რომ ჩვენს ჩვენ ამ ადამიანებს ვახმარებით და შესაბამისად ნებისმიერი თქვენს მიერ გადმორიცხული თითო თეთრი დალარი ახლა არის მთლიანად მოხმარდება ამ ადამიანებს. შემდეგ გადაცემაში გაგაცობ თითოეულ მათგანს უკვე საქართველოს ბანკის ანგარიშზე ჩაირიცხა 400 ლარი, უკვე ტიბისი ბანკის ანგარიშზე ჩაირიცხა 400 ლარი. მე თქვენი იმედი მქონდა და მე დარწმუნებული ვიყავი, რომ ჩვენ ყველანი, თითოეული ჩვენგანი, მე და თქვენ ერთად შევძლებთ იმას, რომ 858 ლარია უკვე საქართველოს ბანკში. მეუბნებიან, შევძლებთ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი უბრალოდ გადავარჩინოთ შიმშილს და კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ თითოეული მათგანი, მე ახლა უნდა ვიმუშაო იმაზე, რომ ემოციები დავიცხრო, მე მგონი, მაგრამ თითოეულ მათგანს გაგაცნობთ შემდეგ 4 შაბათს. იმ შემთხვევაში თუ გაქვთ სურვილი და საშუალება, რომ დაეხმაროთ ჩვენს გმირებს, ანგარიშის ნომრები მოცემულია ეკრანზე და შეგიძლიათ მონაწილეობა მიიღოთ ჩვენ საქველმოქმედო მარათონში. თქვენ იმდეჯერ დახმარები ხართ ხობს, რომ უკვე ისიც კარგად იცით ამ ამ დროს რა მნიშვნელობა აქვს თვითონ ლარს, თვითონ თეთრს და ასე შემდეგ. მოკლედ, არ იფიქროთ, რომ მთელი გადაცემა სევ და იქნება. მე თქვენ მოგეცით პირობა, რომ ამ ჟამიანობის დროს 4 შაბათ საღამოს ამ არხზე ყველაფერს გავაკეთებ იმის დროს, რომ პანდემიის თემა ცოტა ხნით დაგავიწყოთ და ამიტომ ახლა უნდა წავიდეთ ქვეშეთში, სადაც კორონის ამბებს და მსოფლიო გაიდლაინებს ჩაუღწევია. ამბები ქვეშეთიდან თათოსის სექანიამ ჩამოიტანა. სახში რაც ამ მაიმუნებს და ავიღებ ხოლმე საკრას კავებს და მერე ვისმერ და დედას ვაჩვენებ ხოლმე. მამაზე ვერა. სახში ვკატავ ველოსიპედით, რაც გარანტია. კალაკში რა ვარ? თანდა გამოვიდეთ გარეთ. თორ დაგუჭირე. რადგან ეხლა სახში ვარ, თამაშობ ხშირად მანქანებით, პულტიანი და ჩოლებრივი მანქანებით. ზოგჯერ ველოსიპედით ერთობი ხოლმე და ლეპტოპით. ახში ვეხმარები დედიგოს, მამას, პაპას, ძიას და ბებოს. ხოლმეებს ვაჭრებთ ხოლმე, ქათმებს და ძაღლს. აი მე. სახში რომ ვარ, არაფერს არ ვაკეთებ და ბევრს ჭამდა, ბევრი ხილი უნდა ვჭამო და გავხდე და ვიცეკო ისა ჰიპ-ჰოპი. უთაჯინებით თამაშობ, კატაობ, ეს ბექას დაუხატე. სახში მეცადინეობ ტელეფონით უგზავნი მასწავლებელს. იმისთვის, რომ კორონავირუსი არ გადაგვედოს, არ მივეკაროთ, ვისაც ვირუსი აქვს. კიდევ უნდა გვეკეთოს ერბაზე ხელთათმანები და სპირტი ხელები უნდა დავიბანოთ და საპნი და სპირტი წავისათ. გუდაუში ახან ბევრი ხალხია, მეშინია რომ კორონავირუსი არ მოიტანონ რაკ. მარიცმენატრები ანუ დიდი ხანი არ მინახია მარიც. მე და ბექა შორიდან თამაშობ, რომ კორონავირუსი არ გადაგვედოს, რომ დავიცვათ დისტანცია. წამარი ფეხბურთი ვითამაშოთ. ოდი მოთო მარ, მაისა გეყოფა, გეყოფა ხარ და არ წყო ბიჭო. ამე ყირა ხელები. ძალიან გამიტანო რაი.